ევროკავშირის დაფინანსებული პროექტი ისტ ინვესტორი ბიზნეს ასოციაციებსა და მცირე და საშუალო მეწარმეებს ეხმარება აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანაში, რომლებსაც აქვთ ევროკავშირთან საინვესტიციო თანამშრომლობის პოტენციალი. პროექტის მიზანია გააძლიეროს ბიზნეს ასოციაციები, ხელი შეუწყოს მცირე და საშუალო მეწარმეებს საერთაშორისო ბაზრებზე გასვლაში და ინვესტიციების მოზიდვაში, და ეხმაროს ქვეყნებს ინსტიტუციების და პოლიტიკის რეფორმაში და ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესებაში. ისტ ინვესტორს ახორციელებს ევროპის სავაჭრო და ინდუსტრიის პალატა და დახელოვნების მცირე და საშუალო მეწარმეების ევროპული ასოციაცია. ვარ 22 წლის, ვარ ფერმერთა ოჯახიდან, ჩვენ ცხოვრობთ დასავლეთ საქართველოში, სოფელ ობჩაში და გვაქვს 5000-მდე ძირი ვაზი. ჩვენ ჩამოსხედთ პირველი 5000 ბოთლი წელს. ბარიერები ძალიან ბევრია, თუმცა დაძლევადია. არ შემიძლია არ ჩამოვთავლო დასაწყისი, იმიტომ რომ ზოგადად დასაწყისი ალბათ ყველაზე რთული იყო ჩვენ ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ არიცი როგორ ჩამოასხა სწორად, არიცი როგორ დაიცა სწორად ნორმები, არიცი როგორ გაიტანო ბაზარზე. გაყიდები ძალიან ახალი სფეროა ჩვენთვის. მე ერთი ჩვეულებრივი გოგოა, რომელიც სოფელში ცხოვრობს და ხშირ შემთხვევაში ძალიან მირთულდება ხოლმე ვიპოვო ის ადამიანი სადღაც დედამიწაზე, რომელიც დაინტერესდება ჩვენი ღვინით და ჩემთვის პირადად და არამხოლოდ ჩემთვის ძალიან დიდი ვთქვათ სტარტი იქნება და დიდი გადადგმულებები იქნება რაღაც ისეთი სივრცის შექმნა, სადაც ვთქვათ მოთხოვნები და მიმწოდებლები ერთად მოიყრიდნენ თავს და შეძლებდნენ რაღაც ერთ სისტემაში ერთმანეთის უკეთ პოვნას. ეს პროექტი ხორციელდება ისტ ინვესტ ორის ფარგლებში. ეს გახლავთ პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს ეკონომიკის განვითარებას, კერძოდ მცირე და საშუალო მეწარმეების და საწარმოების განვითარებას. ევროკავშირმა პირველ რიგში დააფინანსა ეს პროექტი. 67500 ევრო ჩდება ეს პროექტი. ამაში შედის როგორც კონსულტანტების მომსახურება, თვითონ პლატფორმის კონცეფციის განვითარება, ყველანაირი ინფორმაცია ყურძნის პროდუქტების შესახებ იქნება ელექტრონულად და ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი ადამიანისთვის ნებისმიერი მსოფლიო წერტილიდან. მეღვინეს პირველ რიგში მისცემს იმას, რომ ცნობადობა იქნება ამაღლებული მისი კომპანიის ან მისი ღვინის პროდუქტის შესახებ. თუ მაქვს მცირე მარანი და მინდა, რომ ჩემი ღვინის შესახებ გაიგოს სოფლიომ, მე მაქვს იმის საშუალება, რომ ინფორმაცია ამომწურავა და სრულად მივაწოდო, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ასოციაცია ქართულ ღვინოს, რომელიც მერე უკვე ამას ონლაინ ატვირთავს და ონლაინ დაიდება. შესაბამისად ნებისმიერი მსოფლიო წერტილიდან საშუალება იქნება, რომ ნებისმიერმა ადამიანმა ეს ნახოს, წაიკითხოს, გაიცნოს და უკვე ან ადგილზე შეიძინოს, თუ ხდება ამ პროდუქტების შეძენა ადგილზე, თუ არა და საქართველოში რო ჩამოვა, უკვე კონკრეტულად ეცოდინება, ვთქვათ, რომელი წარმოებლის რომელი პროდუქტი უნდა. საშუალებას მოგცემს იმისი, რომ დავთვალოთ, რომელი ქვეყნი და რამდენი, ასე ვთქვათ, ვიზიტორი ყავს ამ პლატფორმას, იგივე ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით, ანუ უფრო სწორედ, უფრო ზუსტად განსაზღვროთ სამიზნე აუდიტორიას, რომელ ბაზარზე რომელი სამიზნე აუდიტორია ყავს. პლატფორმის საშუალებით ამის საშუალებაც მოგვეცემა, რომ იგივე სახელმწიფოს ხელი შეეწყოს, უფრო მიზნობრივად დაგეგმონ თავისი PR კამპანია, იქნება ეს თუ master class-ი თუ გამოფენა. ექსპორტი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაა ჩვენთვის და ჩვენი აუცილებელი მიზანიც. ყოველთვის, როდესაც იმართება რაიმე ფესტივალი საქართველოში ან ოცხეთში და როდესაც მაქვს ხოლმე შესაძლებლობა წარმოადგინო ჩემი პროდუქტი, ეს არის ეს ვთქვათ ძალიან საამაყო საქმე ჩემთვის როგორც გოგოსთვის. და ზოგჯერ ეს შრომამდენად ძიმია, რომ მამაკაცის შრომასთან ასოცირდება და მიუხედავად იმისა, რომ პატარაა, მიუხედავად იმისა, რომ გოგო ვარ, მე შემიძლია მათთან ერთად მათ გვერდით დავდგე ფესტივალებზე, მათ გვერდით ვიდგე და მათთან ერთად ეს ვთქვათ წარმოვადგინო ის ნიშა, რასაც ქართული ღვინო ქვია. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ სოფლის მეურნეობის დარგში საქართველოში ქალების დაახლოებით 50%-ზე მეტია დასაქმებული, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ წინ გამოგვეწია ქალის როლი და ისტ ინვესტის პროექტი, თვინინგის პროექტი სწორედ ამას უწყობს ხელს, რომ ქალებს მისცემ მაქსიმალური საშუალება გააპიარონ და ბაზარზე სათანადო წარადგინონ თავისი პროდუქტი. ჩვენი ღვინო იყო იტალიაში, ლომბარდიაში ღვინის ერთ-ერთ დიდ ფესტივალზე წარდგენილი და ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია და აპირებენ იტალიელები ჩამოვიდნენ და დაათვალიერონ ის ქართული მარნები, რომლებიც გამოფენაზე მოეწონათ და მათგან წაიღონ კიდეც ნიმუშები.
დღეს საქართველოში ძალიან ბევრი ოჯახია და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მეღვინეობა, რომლებსაც აქვთ ძალიან კარგი და მაღალი ხარისხის ღვინო, თუმცა რთულია ეს ამ ყოველფრის, ასე ვთქვათ, საწარმო ჯაჭვის შექმნა. იმიტომ რომ რთულია იპოვა ადამიანი, რომელიც დაინტერესდება და წაიღებს შენ ღვინოს საექსპორტოდ და ასევე ხშირ შემთხვევაში გვირთულდება ხოლმე, ასე ვთქვათ, არხების და გზების მოძიება, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი და როგორ დავიწყოთ. ეს პლატფორმა საშუალებას მისცემს, რომ პირდაპირ გავიდეს ამ ბაზარზე, ანუ აღარ დაჭირდება ცოტა ჩასვლა თავისი ღვინის ადგილზე გაპიარება. მომავალში დაგეგმილია ონლაინ მაღაზიაც მიეწმევა და ამ ღვინის პირდაპირ ყიდვა იქნება შესაძლებელი და ამაში ვფიქრობ, რომ აი ეს DSFTA-ის კომპონენტი ძალიან ხელს შეუწყობს. ოფჩა პატარა სოფელია და დედამიწაზე შეიძლება ძალიან ცოტა ადამიანმა მიიწვის მის შესახებ. არც საქართველოა ძალიან დიდი, ამიტომ ესეთი ერთიანი სივრცე, სადაც ჩვენ თავმოყრა შეგვეძლება, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ჩემთვის ოფჩელისთვის, არამედ მთლიანი საქართველოს მეღვინეებისთვის.